გეცოდინება ეს თამაში, ბევრს აღარ აგიხსნი, მაყურებელმაც კარგად იცის. ერთ-ერთი ჩემი საყვარელი თამაშია, იმიტომ რომ ამიტომაც მოგიმზადეთ. ხო და გუნდებად უნდა გავიყოთ. მე და ნიკო ტრადიციულად, ილო და ვანო ტრადიციულად. აბა თქვენი. მაშ შევერკინოთ. დავიწყოთ? თვითონ ვანო ერთ გუნდში უნდა იყოს კაცო. ვინ დავიწყო? კი ბატონო, მე და შენ დავიწყოთ. ო, პირდაპირ ვანოს სახეს და ვანო ვანოების წან წარან წან წან წარა ცა. ხო. თუ გინდა აქეთ ვიყუროთ და დაიწყოზე შევხედოთ ერთმანეთს. დაიცაო. ესე ეხლა ის სახე არ მიიღო. დაგინდობ, თავიდან დაგინდობ. ერთი ვანიკო, იქ სახე თუ აგებ მაშინ. ერთი თვალი რომ მკაცრია. ანა ეს უნდა ქნას. ეს უნდა ერთი თვალი რომ მკაცრია. ქალი თვალით რო უყურებ. მესა მოვემზადეთ? დაიცა? გავასწორეთ სახე. რამე სახე მაგ ეგ? არ ვიცი. რა კომიკური სახე მაქვს? არა, კაცო. კაი, დავიწყოთ. Je vous parle d'un მოკლედ აქ ფრე არის. ფრე, აშკარად ფრე არის. კი, ორივეს გაგეცემა. არ გახურება იყო. დაი და მოდი ჩემო ლამაზ თმიანო გამომხიარულდი, კარგი იყო. არის. ესენი უკვე შეჩვეულები არიან რა. კი, მეც მეგონა შეჩვეული ვიყავი, მაგრამ ისეთი კონკურენტი გამოხვედი, რომ ერთი ლაფი ჩემი მოჰყვა მაგარი სიმღერა. ერთი ნახვი. ერთი ნახვი ჩემი ყვარდი ტროყიან. ჩვენი ურთიერთობა ეგრე დაიწყო სხვათა შორის. აი ეგრე. ერთი გესმის. ერთი ჩემი ყვარდი ტროყიან. სასიყვარულო სიმღერას რო ქალს ეგ ჩემზეა. ერთი ნახვი ჩემი ყვარდი ტროყიან მარ. მე დავიკერებოდი მაგ სიმღერაში. მოდი, ნიკო და ვანო შეეჯიბრონ ერთმანეთს. აბა. აბა ბიჭებო. სერიოზული კონკურენტია. კი სერიოზული რა. ძალიან შეთამაშებული წყლები. მე მოვიგე, ხო ვაკოცნინე, ვაკოცნინე. ორივე, ეს წინასწარ არ იყო. ორივე აუ ბიჭო. კარგი. დაამთხვიეს. ახლა და აქეთ იქ ნუ იყურები ჟილკოს. აუ გეხვეწები, ოღონდ აი ეს არ გამიკეთო რა. არა, ეგ შენზე აღარ მოქმედებს, უკვე იმუნიტეტი გაქვს, ნუ გეშინია. წავიდა. მე მაგან გამაცინა. დაიცავით, რომ დაგვენგრა ოჯახები. ეხლა ძალიან შეხვედით ვინები ვერკინებით თუ გინდა დაბრუნდით ვანოები ერთად. შენ და ილო გიწევს მე და ილო ვიყავით ეხლა. არა, არა, მოდი თქვენ. მე და მე და ვანო ვარ. შენ და ვანო კიდე მე ვარ, კიდე მე ვარ. კიდე ჩვენ ვარ. კიდე თქვენ ეს სერიოზული კონკურენტია. მე всё, ჩამოვქვეითდი. გაჩერდი ხლა, გაჩერდი, დაიბრუნე ძველი დიდება ვანიჩკა. ძველი როგორ მიყვარს? კი სერიოზულ არა მივხვდი პროფესიონალიზმი რა ვიცი, ხო. ისეთ სახე უნდა მიიღო. სიმღერის ჩართვას აზრი არ ქონდა. კი, მეც მაგით ხელმძღვანელობდი, მაგრამ ყოჩაღ, აი ესე ჩართე რა სტრატეგია. აბა რა. მიიღე გამსჭოლიზე რა. აი ეს ვინ დავრჩით? ვინ დავრჩით? ორბის თვალა. გამახსენდა ამ ფილმში მე მგონი ეს წელზე მოტიტველი კაცი რო ფანჯრიდან რომ მღერის. ეს არ ვიცი, რომ მოყოლილი საინტერესო. მოდი აბა. ვერ ვიხსენებ. აი დედა. ნიკოლა პაპა. ეს არის ეგ ჯანმრთელი მოსულა ძმაო. მოკლედ ეს მინახავს მარტო რუსეთის დისკო-კლუბებში, აი ეს ცეკვა. იყო ეს ძალიან მოდაში ის პერიოდი, ჩვენ როდესაც დავდიოდით კავკასიაში და კიდევ რუსეთში უნდა აი ეს იყო სიმღერის დროს. მე დღემდე ეგრე ვცეკავ. Просто моя. კაი, ვინ არის, ვინ არის, ვინ არის, ვინ არის? მოდი ახალგაზრდობა გაიხსენეთ ისევ თქვენ. მოდი. აბა მე დაგრიმულია. ხო ხედავ მე არ მეცი, ეგ არ გაჭრის. არ გაჭრის. რაღაცა შენ მომაგონა ამ კაცო კაცო ეგეთი ლამაზო ბიჭო. ბიჭო. ხატია წერეთლის კი, ხატია წერეთლის სიმღერა.